ამ დრომდე უცნობია არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგობის მიუხედავად ფარული მოსმენების შესახებ კანონპროექტის გადავადების საკითხს უკრის თუ არა პარლამენტი დღეს კენჩს. პროექტის მიხედვით ფარული მოსმენების დროს პერსონალურ მონაცემებზე თვითონის მექანიზმებთან დაკავშირებით 6 თვით გადავადება საკანონმდებლო ნორმის პარლამენტში წარდგენის ვადა. თემაზე თუთაისის პარლამენტიდან თორნიკე ხურციძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თორნიკე, გისმენთ. ჯერჯერობით უცნობია დაუჭერს თუ არა პარლამენტი მხარს კანონპროექტის გადადებით საკითხს. მართლ გუნდში აზრთა სხვადასხვაობაა, თუმცა ცნობილია, რომ თავისუფალი დემოკრატები კანონპროექტის გადავადებას მხარს არ დაუჭერენ. ერთიანი პოზიცია არ არსებობს კოალიციაში, შემავალ არც სხვა პარტიებში. ჩემთვის, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, არსებობს ობიექტური მიზეზები, ეს დაკავშირებულია პასუხისგებლობასთან, ეს დაკავშირებულია ფინანსებთან, რომლებიც თავისთავზე უნდა იყოს კერძო კომპანიებმა. ამიტომ უნდა მოусმინოთ ყველა მხარეს, თუკი კომპანიები თავისთავზე ვერ აიღებენ ამ ფინანსო პასუხისგებლობას და ჩვენ მივიღებთ იმ კანონს, რომელსაც ვერ შეასრულებენ კომპანიები და შესაბამისად დაზარალდება სახელმწიფო, თავისთავად ცხადია ამ შემთხვევაში ჯობია რომ მოვითმინოთ და რამდენიმე თვით გადავდოთ, ვიდრე დღეს გავაკეთოთ და საქმე გაფუჭდეს. პირადად მე ვფიქრობ, რომ არ უნდა გადავადდეს და პირადად მე ასეთ გადავადებას მხარს არ დავუჭერდი. ასევე მე მომხრე ვარ იმისა, რასაც ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ისინი ძალიან სერიოზულ დათმობაზე მიდიან, როცა ლაპარაკობენ ასეთ დუბლირებულ გასაღებზე. ნუ სულ არაფერს კიდე ეჯობია და მე მხარს დავუჭერდი. მაგრამ რაც შეეხება ფრაქციას, ფრაქცია იმჟელებს, მიიღებს თავის გადაწყვეტილებას. განსხვავებით მართველი გუნდისგან, ერთიანი პოზიციაა საპარლამენტო უმცირესობაში. ნაციონალური მოძრაობა კანონპროექტის გადავადებას ხარს არ დაუჭერს და ისინი პრეზიდენტს ვეტოს უფლების გამოყენებისკენ მოუწოდებენ. ხდება რამდენიმე თვეში ერთხელ გადავადება ამის იმისათვის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს კვლავ ჰქონდეს გასაღები მოსმენების და ის ათასობით აბონენტი, რომელიც არის უკანონო ჩართული ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსმენების ქსელში, აი ეს შეინარჩუნოს როგორმე ხელისუფლება. ჩვენ არ მივცემთ ხმას ამ კანონპროექტს, მაგრამ აქ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის პრეზიდენტის პოზიცია, ისევე როგორც ქართულ ცნებას შემოვლის სხვა პოლიტიკური პარტიების პოზიცია. თუ პრეზიდენტი დაადებს ვეტოს, ეს იქნება ძალიან მკაფიო სიგნალი იმისათვის, რომ ის არის არა ხელის ბიჭი ხელისუფლების, არამედ მას შეუძლია დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება. მოსმენებთან დაკავშირებით კანონპროექტის გადავადებაზე საკანონმდებლო ორგანომ მიმდინარე კვირას უნდა იმსჩელოს. სხვა პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან, თორნიკე ხურციძე.